გიო, რას ხატავ, გიო, მან კედელზე? მოდი და გაჩვენებ ეხა რას ვხატავ. ეს არის A-frame სტილის კოტეჯი. და რატო ვხატავ, იცი? ძალიან მოდაშია დღეს A-frame სტილის კოტეჯები საქართველოში. ჩვენც ვაშენებთ და ბევრი აშენებს. მაგრამ ძალიან ბევრი არ აქცევს ყურადღებას აი ამ გვერდის ძირითად კოტეჯზე ჩამოდების ჭრის სიღრმეს. აი ამ კოჭი რომელი არის? ჭერში რო არის? არა, ძირითადი კოჭი არის, რომელიც აი პერიმეტრზე გვაქვს. აი ჭრის სიღრმეს კი ამას ვგულისხმობ. იმისთვის რომ კოჭი, აი ეს გვერდი შევინარჩუნოთ მტკიცე, საჭირო არის ვიცოდეთ რა სიღრმეზე უნდა ჩაიჭრას ეს ნივნივა. ან გვაქვს 1/13, ან გვაქვს 1/16. საერთაშორისო სტანდარტი გვეუბნება, რომ იმისთვის რომ ეს იყოს უსაფრთხო და მტკიცე და გაუგრძელოს დიდ თოვლობას, ამისთვის საჭიროა გაიჭრას 1/16-ზე, ანუ მთლიანი კოჭის სიმაღლის 1/16-ზე და იქნებით მშვიდად. ასე რომ თუ გაქვთ A-frame-ი, ან ეხლა აშენებთ, მოიკითხეთ აი აღნიშნული კოჭის სიღრმე.